Nelle galip ismi sade ya da bir ama ilk kez evinde hep çevirdi tabii. Sade tutun o yok. Marta bir sorun olsa da bakalım ne yok. Germanis rekonstrukciisa da განვითარების ბანკისა და მუნიციპალური განვითარების ფონდის დახმარებით ზუგდიდში აშენდა დიდი 320-ფინიანი კომპლექსი დევნილებისთვის, სადაც უკვე შესახდა ხალხი, მაგრამ აქედან მორჩა ცირეოდენი თანხა და ამ თანხით შესაძლებელია დაახლოებით 50-60 დევნილს მოპირდოთ სახლები ამავე რეგიონში. ძირითადად არის დასავლეთ საქართველოს, სამეგრელო იმერეთის რეგიონში და არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, იმიტომ რომ ეს სოფლის სახლის პროგრამა არის ერთ-ერთი წარმატებული პროგრამა, რომელიც დევნილების არამხოლოდ ჩასახლებას, არამედ მათ შემოსავლის წყაროების გაჩენას და მათ ადგილზე ინტეგრაციასაც გულისხმობს. და ამ პროექტის ფარგლებში მოეწერა ხელი დღეს მემორანდუმს, რომელიც გულისხმობს სწორედ წლის ბოლომდე მინიმუმ 50 დევნილისთვის საცხოვრებელი სახლის შეძენას სოფლებში. ეს ხელი მოეწერა მემორანდუმს, რომელიც გულისხმობს 50 დევნილი ოჯახისთვის ბინების გადაცემას. Programa ფინანსდება გრანტით, გერმანიის განვითარების ფონდის გრანტია და ერთ-ერთი მხარე მემორანდუმისა იყო საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდი. სავარაუდოდ არსებული დაფინანსების ფარგლებში 50 ოჯახი დაგმაყოფილია.